მოგესალმებით. დიდი მადლობა ყველას მოგზანებისათვის. მე ვიტყოდი ერთგვარად განახლებულ, ერთ ეტაპზე განახლებულ ამ დიდ ტაძარში, რომელიც წლების განმავლობაში, ათწლეულების განმავლობაში სრულიად საქართველოსთვის აკეთებდა ძალიან დიდ საქმეს და მე ვფიქრობ, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ეს ტრადიცია შევინარჩუნოთ, განვავითაროთ, გავაღრმავოთ მაქსიმალურად და მივცეთ მომავალთაობას ისეთი პირობები და ისეთი გარემო, რომ დღეს გაცილებით რთულ პირობებში, როდესაც დამოკიდებული ვართ აბსოლუტურად შრომის ბაზარზე, რეალური განათლება იქნას დამკვიდრებული, როგორც ამას ცნობილი ჯონ დუი ითხოვდა. მაგრამ მანამდე ჩვენმა დიდმა წინაპრებმა, იაკობმა და ილიამ ძალიან კარგად მისცეს ერთს მიმართულება, რომ ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, განათლება არის განსაკუთრებული მნიშვნელობის. ცოტა ხნის წინ ვკითხულობდი ილია ჭავჭავაძის წერილებს განათლების საკითხებზე და ფიქრობდი, რომ დღეს იწერებოდა ეს წერილები. მართლა საოცარია, მე-19 საუკუნეში, როდესაც კომუნიკაციები ძალიან ნაკლები იყო, მან ძალიან კარგად იცის, რატომ არის, რომ გერმანელი მშობელი თავის შვილის განათლებისთვის ყველაფერს აკეთებს. და ეს შვილი იღებს ისეთ განათლებას, რომ ამ განათლებით ის იცხოვრებს და ამავე დროს ქვეყნის ძლიერებას შექმნის. ესეთი მიდგომებით მე-19 საუკუნიდან დღემდე ჩვენ შევინარჩუნეთ, ბუნებრივია, ჩვენი მდგომარეობა და ეს მდგომარეობა უნდა განვავითაროთ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით გორის უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ერთ ეტაპად დასრულებულ ინფრასტრუქტურა დასრულებული ერთ ეტაპზე მისი განვითარება. მე არ ვიცი მშენებლების მიმართ სამადლობელი სიტყვა რამდენად შეიძლება, მაგრამ მე მინდა გავიხსენო ნიკა გვარამიას პოზიცია, როდესაც მას ჩამოუყალიბდა ამ შენობის დათვალიერების შემდეგ, რომ ეს მშენებლები ნამდვილად იმსახურებენ მადლობას. და ალბათ არის ის მომენტიც, რომ ეს ადამიანები გულსა და სულს დებდნენ, როდესაც აკეთებდნენ, ჩვენ პრაქტიკულად ყოველ გავიღავთ სტუდენტებთან, პროფესორებთან ერთად, თქვენ გეკინებათ საშუალება, რომ დაათვალიეროთ ეს შენობა, რა თქმა უნდა ნაწილობრივ დასრულებულ მდგომარეობაში, და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მოგიწევთ უკვე ახალი სასწავლო წლის გახსნაზე, 2010-11 სასწავლო წლის გახსნაზე, აბსოლუტურად დასრულებულ შენობაში, რომელიც რეალურად შეასრულებს განათლების ტაძრის როლს შიდა ქართლში, და ჩვენ გვაქვს ისეთი ამბიციაც, რომ ის იყოს საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი, და ბუნებრივია ჩვენ ამას მივახცევთ ჩვენს პროფესორებთან ერთად, ჩვენს ადმინისტრაციასთან ერთად, ჩვენს ევროპელ და ამერიკელ მეგობრებთან ერთად, და დარწმუნებული ვართ, რომ რამდენიმე წელიწადში ეს მიზანი ნამდვილად მიღწეული იქნება. მე ძალიან მოკლედ გადავავლებ თვალს 2009 წელს, რომელიც მე ვფიქრობ, რომ გადამწყვეტი იყო გორის უნივერსიტეტისათვის, და ძალიან მოკლედ წარუდგენთ სკოლებს, რომელთა ხელმძღვანელებს, მასწავლებლებს დღეს ჩვენთან არიან და სწორედ მათთან ურთიერთობას ვანიჭებთ ჩვენს განსაკუთრებულ მნიშვნელობას, იმიტომ რომ ჩვენ ერთად უნდა ვაკეთოთ ის, რაზეც ილია ოცნებობდა საუკუნის წინ. ჩვენ ერთად უნდა შევძლოთ განათლებული საქართველოს მოქალაქის შექმნა, რომელიც ქვეყნის ძლიერების სიმბოლო იქნება და რა თქმა უნდა თავის თავსაც მოუტანს ის პირად კეთილდღეობას, რომელიც განათლებაზე, რეალურ განათლებაზე იქნება დაფუძნებული. უნივერსიტეტში დღეს ფუნქციონირებს სამი ფაკულტეტი. ეს გახლავთ განათლების ზუსტად საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტი, რომელიც მე ვფიქრობ საკმაოდ წარმატებულად ახმევს თავს გამოწვევებს, რომელიც არის ამ ფაკულტეტის წინაშე. მოგეხსენებათ, რომ მასწავლებლის პროფესია კიდე განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს დღეს ისეთ პირობებში, როდესაც მასწავლებელი მატერიალურადაც უნდა იყოს უზრუნველყოფილი, როდესაც მას ამავე დროს უნდა ჰქონდეს კარგი კვალიფიკაცია და კარგი ცოდნა, ხშირად ბეწვის ხიდზე სიარული წვიწევს. თვითონ ამ მასწავლებელსაც მე ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტის სახელითაც მადლობა უნდა უთხრათ, რომ ისინი დღეს ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ქვეყნის მომავლის აღზრდის თვალსაზრისით. გორის უნივერსიტეტში აი ამ ფაკულტეტზე იქნება შესაძლებლობა, რომ მომზადდეს მომავალი მასწავლებლები, რომლებიც ბუნებრივია კვალიფიციურ ცოდნას მისცემენ ჩვენს მომავალ თაობებს. საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით საკმაოდ წარმატებები გვაქვს, ჰყავს მაღალი კლასის პროფესორები,
რომლების რომელთა ნაშრომებიც გამოქვეყნებულია საერთაშორისო დონის სამეცნიერო წრეებში, მათ ძალიან კარგად იცნობენ. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანები სწორედ შექმნიან იმ გარემოს, რომ ჩვენს რეგიონში საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით იყოს ძალიან მაღალი დონე, იმიტომ რომ ასეთი კომუნიკაციების და ურთიერთობების გარშე შეუძლებელი იქნება განვითარება. ის, რაც ასეთი ცოდნით შეიძლება ადამიანმა გააკეთოს 10 წუთში, ამ ცოდნის გარეშე ნებისმიერმა ჩვენთაგანმა შეიძლება ვერ გააკეთოს მთელი დღის განმავლობაში. ჩვენ ამას ყოველდღიურად ხვდებით ასეთ პრობლემებს და სწორედ ეს არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ ჩვენ თვითონ პროფესორების და ადმინისტრაციის წარმომადგენლებიც გამუდმებით გადამზადებას და გამუდმებით განათლებას ვცდილობთ. ვცდილობთ, რომ დავეუფლოთ კიდე კომპიუტერულ ტექნოლოგიებს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, ინტერნეტ რესურსების გამოყენებას მაქსიმალურად და მეთოდოლოგიებს, რომელიც უფრო ეფექტურად მისცემს სტუდენტს განათლებას, უფრო ეფექტურად მისცემს ცოდნას და ეფექტურობა დღევანდელი დღისთვის განსაკუთრებულია დამეთანხმებით. ჰუმანიტარულ ფაკულტეტზე მიმდინარეობს განათლების მიცემა ისტორიის მიმართულებით, ქართული ენის და ლიტერატურის, ინგლისური ენის და ლიტერატურის, გერმანული ენის და ლიტერატურის, რუსული ენის და ლიტერატურის მიმართულებით და მე ვფიქრობ, აქ საკმაოდ მაღალკვალიფიციური პროფესორები ყავს ჩვენ, მე მათ განსაკუთრებული მადლობა უნდა უთხრა ასევე, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ, რომ ფილოლოგები კარგი გაზარდონ და ისტორიკოსები ძალიან კარგი გაიზარდონ. მე მინდა ისტორიკოსების მიმართაც ასევე გამოთქვა განსაკუთრებული მადლიერება. ეს სკოლა ტრადიციულად გორის უნივერსიტეტში ყოველთვის ძლიერი იყო და მე ვფიქრობ, ამ ადამიანებს უნივერსიტეტმა უნდა შეუქმნას ყველა პირობა იმისათვის, რომ საკუთარი გამოცდილება, საკუთარი ცოდნა მოახმარონ სტუდენტებს, იმ სტუდენტებს, რომლებიც პოტენციურად ძლიერი და განათლებული მოქალაქეები იქნებიან ჩვენი ქვეყნისა. მე ძალიან მოკლედ მაინც, მაგრამ რომ არ შევეხო, არ შეიძლება. ის ტენდენცია, რომ დღეს 70% არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში სტატისტიკურად ესე მიდის ბიზნეს ადმინისტრირების და სამართალმცოდნეობის მიმართულებით, ეს ტენდენცია, როგორც ჩანს, ბუნებრივიც არის, მაგრამ ხშირად ლოგიკის ჩარჩოებშიც ვერ ჯდება ხოლმე. როგორც ჩანს, ცხოვრების კანონია ეს, ალბათ განათლების პრინციპებიც არის ის, რომ ეს ალბათ შეიცვლება. იმიტომ რომ არ შეიძლება ყავდეს 70% ბიზნეს ადმინისტრატორი და არ იყოს ამდენი ბიზნესი ქვეყანაში, ყავდეს 70% იურისტი და არ იყოს ამდენი იურიდიული საქმე ქვეყანაში. მაშინ როდესაც შეიძლება უჭირდეს სხვა მეცნიერებებს, სხვა მიმართულებებს და იმ მეცნიერებების მიმართულებით იყოს ასე ვთქვათ საჭირო მეტი განათლების მიცემა. ამიტომ გორის უნივერსიტეტი ხშირად, მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა არ არის და ასე ვთქვათ, გადახდის უნარიანი სტუდენტი შედარებით ნაკლები არის, ვთქვათ, არ დავასახელებ ხოლმე ზოგიერთ ფაკულტეტს, ჩვენ მაინც ხელს უწყობთ, რომ ეს დარგები მაინც განვითარებული იყოს და მაქსიმალურად შენარჩუნებული იყოს, იმიტომ რომ აუცილებლად დაბრუნდება ის დრო, როდესაც შესაბამისი დარგები კიდევ შესაბამისად უნდა განვითარებული იყოს ქვეყანაში. უნივერსიტეტში პრაქტიკულად ყველა დონე არის განათლებისა წარმოდგენილი. რასაც ითვალისწინებს კანონი უმაღლესი განათლების შესახებ და არა მარტო კანონი უმაღლესი განათლების შესახებ, არამედ კანონი პროფესიული განათლების შესახებაც. ჩვენთან არის საბაკალავრო 17 პროგრამა, რომელიც მე გაბედულად შემიძლია ვთქვა, რომ სულ ახლა ხანს აკრედიტაციის ექსპერტებმა დაადასტურეს, რომ ის თანამედროვე დონის არის და ის ეფექტურ განათლებაზე არის ორიენტირებული, ზუსტ ცოდნაზე არის ორიენტირებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის მაინც ყოველდღე უნდა ვითარდებოდეს და ყოველდღე წინსვლას უნდა განიცდიდეს. ასეთივე მდგომარეობა სამაგისტრო მიმართულებით, მე ვფიქრობ, რომ კარგი სამაგისტრო პროგრამა არის კვლევის უნარის ჩამოყალიბების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ აქაც ძალიან ბევრს გავაკეთებთ. მე მინდა საგანგებოდ ვთქვა, რომ ისეთი დარგი, როგორიც არის ტურიზმის მენეჯმენტი, ჩვენთან ფეხს იკიდებს, გვაქვს სპეციალობა.